დიდი ხნის წინ, ტყის პირას მდებარე პატარა სოფელში ერთი გოგონა ცხოვრობდა. სოფელში ის ყველას ძალიან უყვარდა. ის კეთილი, თბილი და მუდამ მომღიმარი იყო. მას სულ ბებიის მოქსოვილი წითელი მოსასხამი ეცვა ხოლმე. ამიტომ ყველა წითელ ქუდას ეძახდა. ერთ მზიან დილას დედამ წითელ ქუდა სამზარეულოში დაიბარა და უთხრა: შენი ბებია გაცივდა და ცუდად არის. გთხოვ, ეს საჭმლის კალათი წაიღე მასთან. კარგი, დედა. ბებია ძალიან მიყვარს, ამიტომ ახლავე წავალ და წავუღებ საჭმელს. იცოდე, გზიდან არ გადაუხვიო. უცნობებს ნუ დაელაპარაკები და ტყეშიც არ გაჩერდე. გპირდები, დედა, გზიდან არ გადავუხვევ. პირდაპირ ბებიის სახლში წავალ. წითელ ქუდა მაშინვე მხიარულად, სულ ცეკვა-ცეკვით გაიქცა ტყის ბილიკზე. ტყე ძალიან მშვენიერი იყო. მზის სხივები მაღალი ხეების ფოთლებს შორის თამაშობდა. წითელ ქუდამ ლამაზი ყვავილები დაინახა, ამიტომ მან ცოტა ხნით ტყეში გაჩერება გადაწყვიტა. ო, რა ლამაზი ყვავილებია. ბებიას ეს ყვავილები ძალიან მოეწონება. მან ყვავილების კრეფა დაიწყო და დედის სიტყვები სულ დაავიწყდა. მაგრამ ტყის სიღრმიდან ვიღაც მალული მზერით აკვირდებოდა. ეს დიდი ბოროტი მგელი იყო. ის ძალიან მოხერხებული და ძალიან მშიერი იყო. მან წითელ ქუდა დაინახა და მზაკრული გეგმა მოიფიქრა. მგელი მივიდა წითელ ქუდასთან და ჰკითხა: დილა მშვიდობისა, გოგონაო. დღეს ასე ბედნიერი ჩანხარ. სად მიდიხარ? ბებიის სახლში მივდივარ. ის ავად არის და ტყეში მარტო ცხოვრობს. რა კარგია. მე უფრო სწრაფი გზა ვიცი. უბრალოდ მარცხნივ ბილიკს გაუყევი. ო, დიდი მადლობა, ბატონო, ძალიან კეთილი ხარ. ნახვამდის. სანამ წითელ ქუდა ნელა მიდიოდა და ყვავილებს კრეფდა, მგელი სწრაფად გაიქცა. მგელი ტყეში მოკლე გზით წავიდა და ბებიის პატარა სახლამდე პირველმა მიირბინა. ის კარს მიუახლოვდა და სამჯერ მაგრად დააკაკუნა. ვინ არის? ვინ აკაკუნებს? მე ცუდად ვარ და საწოლში ვწევარ. მე ვარ წითელ ქუდა. დედამ საჭმელი გამომატანა და მოგიტანე. ოჰ, რა მშვენიერია. შემოდი, ჩემო ძვირფასო. კარი ღიაა. ბოროტი მგელი ბებიის სახლში ნელა შევიდა. ის ძალიან ცბიერი იყო. ბებიამ მგელი რომ დაინახა, ძალიან შეეშინდა და სწრაფად საძინებლის კარადაში დაიმალა. ცბიერ მგელს სხვა გეგმა ჰქონდა. მან ბებიის ვარდისფერი ქუდი და თეთრი ღამის კაბა ჩაიცვა. შემდეგ ის ბებიის რბილ ლოგინში შეძვრა და წითელ ქუდას ჩუმად დაელოდა. ამასობაში მხიარული წითელ ქუდა ტყიდან გამოვიდა და ბებიის სახლს მიადგა. ის კარს მიუახლოვდა და სამჯერ დააკაკუნა. შემოდი, ჩემო ძვირფასო შვილო. შემოდი, კარი ღიაა. წითელ ქუდამ კარი გააღო, შევიდა და ნელა ბებიის საძინებლისაკენ გაემართა. ბებია, თბილი პური, ტკბილი თაფლი და ყვავილები მოგიტანე. რა კარგი გოგო ხარ. უფრო ახლოს მოდი, ჩემო ძვირფასო. ვერ გხედავ კარგად. ბებია, რაღაც განსხვავებულად გამოიყურები. რა დიდი ყურები გაქვს? ჩემო ძვირფასო, ეს დიდი ყურები შენი ტკბილი ხმის უკეთ გასაგონად მჭირდება. მაგრამ ბებია, რაღაც კვლავ უცნაურია. რა დიდი თვალები გაქვს? ეს დიდი თვალები უკეთ რომ დაგინახო, მაგისთვის მჭირდება, ჩემო ძვირფასო. ბებია, ახლა ცოტა მეშინია. ეს რა დიდი კბილები გაქვს? ეს კბილები შენ შესაჭმელად მჭირდება, ჩემო ძვირფასო. ახლავე დაგიჭერ. წითელქუდამ ხმა მაღლა დაიყვირა და სწრაფად შეშინებული გაიქცა ოთახიდან. მიშველეთ, მიშველეთ, ვინმე ხართ გარეთ? გთხოვთ, მიშველეთ. ახლოს, ტყეში, ხის მჭრელი კეთილი კაცი მუშაობდა. მან წითელქუდას ხმა გაიგონა. გულადმახის მჭრელმა აიღო ცული და რაც შეეძლო სწრაფად გაიქცა დასახმარებლად. გაჩერდი მგელო, ამ გოგოს ვერაფერს ავნებ. დღეს ეს არ მოხდება. მგელმა ხის მჭრელი კაცი რომ დაინახა, ძალიან შეეშინდა და მაშინვე ტყეში გაიქცა. მგელი ძალიან შორს, ბნელ ტყეში გაიქცა და აღარასოდეს დაბრუნებულა. ხის მჭრელმა წითელქუდას კეთილად შეხედა და ჰკითხა ხომ კარგად იყო. კი, კარგად ვარ. დიდი მადლობა. მაგრამ გთხოვ, ბებია შიგნით არის და უშველე. ხის მჭრელი და წითელქუდა ერთად შევარდნენ სახლში და ბებიას ძებნა დაიწყეს. ბებიამ კარადის კარი ნელა გააღო და გამოვიდა. ის გადარჩა, არაფერი სტყიოდა. ბებია, ისე შემეშინდა, რომ რამე დაგიშავა მგელმა. ძალიან მიხარია, რომ გხედავ. ჩემო პატარა წითელქუდა, მე კარგად ვარ, ნუ ინერვიულებ. წითელქუდამ ღიმილით გადასცა ბებიას საჭმლით სავსე კალათი და ლამაზი ყვავილები. ოჰ, რა ლამაზი ყვავილებია. დიდი მადლობა, ჩემო ძვირფასო პატარა გოგო. წითელქუდა, ბებია და კეთილი ხის მჭრელი კაცი ერთად დასხდნენ საჭმლის მისართმევად. სახლში წასვლის დროს კეთილმა ხის მჭრელმა კაცმა წითელქუდა სახლამდე მიაცილა. წითელქუდას დედა კართან ელოდებოდა, რომ დაინახა წითელქუდა მაშინვე ჩაეხუტა მას. ოჰ, ჩემო ძვირფასო გოგო, ისევ ნერვიულობდი შენზე. ხომ კარგად ხარ? კარგად ვარ, დედა. კეთილმა ხის მჭრელმა მიშველა. დღეს მნიშვნელოვანი გაკვეთილი ვისწავლე. იმ დღიდან წითელქუდა ყოველთვის უჯერებდა დედას და გზიდან არასდროს უხვევდა. და ასე წითელქუდა ბედნიერად და მხიარულად ცხოვრობდა.